მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს საჯარო გარშლა ასეთ თემაზე. როგორ შეეფერებით ერთმანეთს? თქვენ წინაშეა ორი ტარო, ორივე არის ერთნაირი. ტარო რაიდერი. თქვენ და ის. როგორ შეეფერებით ერთმანეთს? აბა ნახოთ. როგორი კონფლიქტები მოგდით? ეს კონფლიქტი საბედისწერო იქნება თუ არა? თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა რამდენად არის? აბა ნახოთ. ნახეთ, ორი დასტა თქვენს თვალწინ. ორივე არის ტარო რაიდერი. აი ამითი, აი ამ ტაროთი, რომელიც არის უფრო ესეთი ცოტა ვიწრო, ეს იქნებით თქვენ. ხოლო აი ეს კი, ეს იქნება ის. კონკრეტული პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა. და ჩვენი დღევანდელი თემა არის როგორ უგებთ ერთმანეთს. რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ თქვენი ურთიერთობა გაგრძელდეს, შედგეს, დაუჯახდეთ და ასე შემდეგ. ვნახოთ. რა გიშლით ხელს და ასე შემდეგ. ვნახოთ. თქვენ როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? ეხლა ვნახოთ ის. როგორ ხედავს ტარო მას ამ ურთიერთობაში? თქვენ ნაწყენი ხართ ეხლა, ეხლა ასე ხედავთ. ნახეთ, თქვენ ხართ რაღაც გაბრაზებული მასზე, ნაწყენი ხართ, ცოტა არ იყოს გაციებულიც ხართ მის მიმართ გრძნობებით, გრძნობების თვალსაზრისით. აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ, ვნახოთ თქვენი გრძნობები ეხლა მის მიმართ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. მართალია ნაწყენი ხართ, ნახეთ სიტუაცია ცოტა ისეთი დაძაბული, მაგრამ თქვენი სურვილი ჩანს. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება, თქვენ აქეთ ხართ შეტრიალებული. აბა ვნახოთ, საით ხართ უფრო დაინტერესებული, იმიტომ რომ აქეთკენ არის თქვენი პარტნიორი, მაგრამ თქვენ იქით იყურებით. აბა ვნახოთ, იქით ვინ დგას? აბა ვნახოთ, ვინ დგას იქით? აქეთ არის უფრო მეტი სინათლე. ხო, ნუ აქედან შეგვიძლია იმის თქმა, რომ თქვენი აი ესეთი დამოკიდებულება თქვენს პარტნიორს უბიძგებს, რომ წავიდეს თქვენგან. მხოლოდ ამისი თქმა მინდა, იმიტომ რომ აი ნახეთ, ამოვიდა აი ეს. ეხლა ვნახოთ თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს? ფიქრობს, აქ არის დაფარული ინფორმაცია. სხვათაშორის ის როგორც დამკვირვებელი, უფრო შემწყნარებელია თქვენთან შედარებით. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენთან შედარებით ეს ადამიანი არის შემწყნარებელი. ეს ადამიანი ვერ არ გიმეტებთ თქვენ, მაგრამ თქვენ იმეტებთ. გესმით? თქვენ რომ იმეტებთ, ეს მისთვის არის გულსადკენი ძალიან და ფიქრობს, რომ თქვენ არასათანადოდ გიყვარს ის. და მისი დარდი ჩანს ამასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. თქვენი მხრიდან ახლა ვნახოთ. თქვენი მხრიდან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქაც ამოდის სამართლიანობა.
აჰა, გასაგებიანო. ესე იგი, თქვენ მზადხართ, რომ გააგრძელოთ ეს ურთიერთობა და იყოთ ამ ურთიერთობაში. კი ბატონო, სამყაროც მხარს გიჭერს. გიჭერთ. აბა ვნახოთ ახლა ეს ადამიანი, ეს კონკრეტული ადამიანი რამდენად იქნება მომთბენი და რამდენად იქნება სიყვარულიანი თქვენს მიმართ. სიყვარულით გრძნობებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ სიყვარულს აქვს დიდი გადამწყვეტი მნიშვნელობა. იმიტომ რომ რაც უფრო უყარს, უყარხართ ადამიანს, ხო ის უფრო მეც გაპატიებთ. აბა ვნახოთ, რამდენის პატიება შეუძლია ამ ადამიანს. უზომოდ. უზომოდ შეუძლია გაპატიოთ ამ ადამიანმა. უყარხართ, ნახეთ, მინდა გაჩვენოთ. აი ეს არის მისი მხარე, როგორც შევთანხმდით. ნახეთ, როგორი კარტები ამოდის. უყვარხართ. და ის ცდილობს, რომ დაგიმორჩილოთ რაღაცნაირად, ან და პირიქით, ის არის თქვენს მორჩილებაში, გესმით? ის არის უფრო, ის არის, იმიტომ რომ ლომი უფრო მამაკაცური, უფრო ძლიერი ენერგია. ის არის დამორჩილებული თქვენს მიმართ. აი ნახეთ, ჩანს ორი შეყვარებული ადამიანი, წყვილი, ასე ვთქვათ, რომელთაც აქვთ სამყაროს მხარდაჭერა. რაც შეეხება თქვენს მხარეს, ნახეთ, თქვენც მოწადინებული ხართ, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, მიუხედავად იმისა, თავიდან როგორ დაიწყო, ნახეთ, თავიდან. Ну, ეხლანდელი ინფორმაცია დაიჭირათ, რომ ეხლანდელი, რომ ეს არის რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია და ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა აქ რა შემიძლია კიდე შევეკითხო? ხელშემშლელი ფაქტორები, ხო შეიძლება ადამიანები იყვნენ, აბა თქვენი მხრიდან თუ არიან ასეთი ადამიანები, ვისაც არ უნდა რომ ეს ურთიერთობა შედგეს. აბა ვნახოთ, ვინ არის მამაკაცი. ეს არის აი რასაც ქვია მამაკაცი. ეს არის ასაკში ადამიანი, 50 წელს გადაცილებული, რომელსაც არ უნდა ეს ურთიერთობა. ეს უფრო ქალის მხარეა. ქალის მხარე. აბა ვნახოთ კიდევ. ქალის მხარე, ხო, ეს მე მგონი სავარაუდოდ მამაა თქვენი. ქალის ხო, გოგოს მამა. აბა ვნახოთ მამაკაცის მხრიდან, ჩაფიქრებული კონკრეტული მამაკაცის მხრიდან თუ არის ისეთი ვინმე, ვისაც არ უნდა ეს ურთიერთობა, ვინც ეწინააღმდეგება ამ ურთიერთობას. აბა ვნახოთ, ვინ არის ეს? არის აქაც, აქ არის ვიღაც პიროვნება, ვისაც არ უნდა ეს ურთიერთობა და პირდაპირ ხო, პირდაპირ ხელს უშლის ძალიან მენტალურად, მენტალურ დონეზე უშლის ხელს ამ ურთიერთობას. აი ასე ვთქვათ, მოშურნე პიროვნება. არ ვიცი ეს ვინ არის, ეს მამაკაცი ძმა არის თუ მამა არის თუ ვიღაცა, მამაკაცის მხრიდან არის პიროვნება, რომელსაც არ უნდა აი ეს ურთიერთობა რომ მოხდეს. ხო, აქ კიდე რა შეიძლება, რა შეკითხვა დავსვათ? ერთად თანაცხოვრების პერიოდში როგორ იქნებით? ერთად თანაცხოვრებას როგორ ხედავს თქვენ? ერთად თანაცხოვრებას გოგოს მხარეს, ქალბატონის მხარე ჩანს ასეთნაირად. როგორც ეთყობა ქალბატონს, ცოტა მძიმე ხასიათები ჩანს, ხო, მძიმე ხასიათები, რაც ართულებს ამ ურთიერთობას. აბა ვნახოთ მამაკაცის მხრიდან როგორ იქნებით ერთად თანაცხოვრების პერიოდში. აბა ვნახოთ ერთად თანაცხოვრების პერიოდში. ამ მამაკაცს თქვენ უნდიხართ, მოსწონხართ, ყველანაირად მოსწონხართ თქვენი, აი ამ ძიმე ხასიათებითაც კი მოსწონხართ და ისე ძალიან ძალიან გიტევებთ, იცით? როგორ გითხრათ, დიდარის სულის პატრონია, დიდარის სულის, და ეს ადამიანი თქვენ გიტევებთ. რომ არა ასეთი ადამიანი, ალბათ თქვენ ერთად ვერ იქნებოდით. და მოდით ნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა თქვენი მხრიდან. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა თქვენი მხრიდან? ეხლა აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობა. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ იქნებოდით ნახეთ მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მაინც და მაინც არ ახართ მოყვარული თავისუფლების
არახართ როიტყვენ, აი ოჯახის მოყარული, ასე ვთქვათ. უფრო თავისუფლება მოგწონთ, თავისუფლება. ცოტა აი ეს მოქმედებს თქვენზე. თქვენთვის მამაკაცი უფრო მისაღები იქნებოდა საყვარლის სტატუსით. მეუღლის არა. ამისთვის ეხლა არ ხართ მზად. შეიძლება ითქვას ნაადრევიც არ მოგივიდეთ ოჯახის შექმნა, იმიტომ რომ თქვენ არ იქნებით მზად. აბა ნახოთ მამაკაცის მხრიდან სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა მამაკაცის მხრიდან. მამაკაცის მხრიდან სამყაროს მაინცამაინც არ მოსწონს ეს ურთიერთობა მამაკაცისთვის. ვინაიდან მამაკაცი ამ ურთიერთობაში არის სუსტი რგოლი. აი ნახეთ. სუსტი რგოლია მამაკაცი ამ ურთიერთობაში. ესე იგი, ამ ინფორმაციიდან ერთადერთი რამის დასკვნა შემიძლია გავაკეთო, რომ ურთიერთობა, რომელიც ინფორმაცია, რომელიც წყვილზე წამოვიდა ტაროდან, ჯერ არ უნდა იჩქარონ დაოჯახებაზე. არ უნდა არავითარ შემთხვევაში არ იჩქარონ. ჯერ შეხედონ ერთმანეთს, შეეგუონ ერთმანეთის ხასიათს, რამდენად ასატანები იქნებიან ერთმანეთისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ისინი მაინც დაოჯახდებიან, მაშინ ერთად თანაცხოვრების პერიოდში შეიძლება უამრავი პრობლემა აღმოჩნდეს, რაც უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააგდებს როგორც ერთს, ისე მეორეს. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ანუ ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე და იშლება ორი ერთნაირი ტარო რაიდერის და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რამდენად შეეფერებით ერთმანეთს. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია, პროგნოზი. ეხლა მეორე ვარიანტი ვნახოთ აბა. ეს არის საჯარო გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. ეს თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ, ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს არის აი ეს ინფორმაცია, ესე იგი მასზე რეზონირებს. აი ასეთნაირად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, იმიტომ რომ წინ არის მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია. ხო, ესე იგი როგორ გხედავთ თქვენ ტარო მეორე ვარიანტს? როგორ გხედავთ მეორე ვარიანტს ეხლა? ამ ურთიერთობაში აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი აქ ჩანს რაღაცნაირად დასევდიანებული ჩანს. თითქოს მას გონია რომ დასრულდა ეს ურთიერთობა და განცდებში არის, მაგრამ ეს ურთიერთობა ჩემოკარგო მინდა გითხრათ არ არის დასრულებული. აბა ვნახოთ ამ დროს რას ფიქრობს თქვენი მეწყვილე. და ავიღე მეორე დასტა, ზუსტად იგივე რაიდერის მეორე დასტა. თქვენი მეწყვილე რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე? თქვენს მეწყვილეს ძალიან არადარდებს ეს, საერთოდ არ დარდებს თქვენი ეს განწყობა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ის დარწმუნებულია, მას აქვს თავისი რაღაცა, თითქოს თავისი სამყარო. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე? ეს ადამიანი ფიქრობს, რომ რაღაცნაირად კონფლიქტის ზონიდან გავიდეს, რაღაც აი ეხლა ესეთი განწყობა აქვს. კონფლიქტის ზონა შეიქმნა. ამ პიროვნებას არ მოსწონს ესეთი კონფლიქტის ზონა, იმიტომ რომ თვითონ ეს პიროვნება არის მხიარულების მოყვარე, უფრო პოზიტიური ადამიანი. როიტყვენ, თავს არავის არ შეაწუხებინებს, არავის არ დაათრგუნინებს, იმიტომ რომ მას მიაჩნია, რომ ყველას აქვს უფლება, რომ იყოს ბედნიერი და არავის არ აქვს უფლება, რომ ერთმანეთს გავუფუჭოთ ხასიათი. რაღაც აი ესეთი ტიპია. აბა ვნახოთ ეხლა თქვენი განწყობა და თქვენი გამოდარება როგორია. აბა ხო, რაღაცა ხდება თქვენთან, ემოციური ფონი თქვენი, რაღაც ხართ დათრგუნული, შემთხვევით რამე პრობლემა ხომ არ გაქვთ ემოციური, ნერვული პრობლემა ემოციების ფონზე, რაღაცა თითქოს დეპრესია, რაღაც ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მოდით ეხლა მე მაინტერესებს თქვენი გრძნობები აი ამ პიროვნების მიმართ როგორია? თქვენ ხართ ძალიან მიმზიდველი ქალბატონი და იცით რა არის, დარწმუნებული ხართ, რომ თქვენგან ეს პიროვნება არ წავა, იმიტომ რომ თქვენ იცით თქვენი თავის ფასი. მაგრამ მასეც ნუ იქნებით დარწმუნებული ჩემო კარგო,
იმიტომ რომ ჯობსჯობნი არ დაელევა, ხო ესეა. შეიძლება ძალიან ლამაზი იყოთ, ძალიან მიმძიძველი იყოთ, მაგრამ მამაკაც მოგეზრდეს გამუდმებით. აი ეს რაღაცა დათრგუნულობა, ქალბატონის მოწყენილობა, პრეტენზიულობა და დროს რო გამოჩნდეს სხვა, ის დაუფიქრებლად წავა იმ სხვასთან. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ. აბა მისი გრძნობები, ო, კვერთხების მამაკაცი და კვერთხების დედოფალი. ორივე როგორი შესანიშნავები ყოფილხართ, ნახეთ. ორივე ღირსშესანიშნავი, ორივე ძალიან ძლიერი. ორივე ძალიან ტემპერამენტიანი და მიმზიდველი. საინტერესოა, ძალიან საინტერესო წვილზე ვსაუბრობ. და ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს მიზიდულობა, ესე იგი თქვენი ინტერესი ამ პიროვნების მიმართ. აბა ვნახოთ თქვენი ინტერესი ამ პიროვნების მიმართ. რატო ჩადგა შუაში სხვა მამაკაცი? თქვენს გვერდით დაჯდა აი სხვა მამაკაცი, ნახეთ. თქვენს გვერდით, სავარაუდოდ თქვენ დაოჯახებული ხართ. ეხლა აი კიდევ გეუბნებით, ეს არის საჯარო გაშლა და თქვენ ეხლა ვინც მიყურებთ, უნდა რეზონირდეს ეს ინფორმაცია თქვენზე, გესმით? და აი იმ შემთხვევაში იქნება ეს თქვენი. მე რასაც ვსაუბრობ, თუ ეს თქვენთან მიმართებაში საერთოდ უცხოა, მაშინ ეს თქვენი არ არის. ესე იგი, აქ ჩანს ქალბატონის გვერდით დაჯდა აი ეს. ხო? თასების მეფე. ეს არის უფრო მეუღლე. ან შეიძლება ითქვას ამ ქალზე შეყვარებული მამაკაცი. ეს მეორე ვარიანტიც შეიძლება განвихილოთ ასეთნაირად. ამ ქალზე შეყვარებული სხვა მამაკაცი, მაგრამ ქალბატონს უყვარს ეს. ქალბატონს უყვარს აი ეს კვერთხების მეფე. მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება. ფუჭდება ურთიერთობა ამ კვერთხების მეფესთან, რომელიც უფრო საყვარლის სტატუსით მოიაზრება ქალბატონის ცხოვრებაში. ნახეთ ამ კვერთხების მეფის გვერდითაც დაჯდა და დადგა უფრო სწორად აი ეს მონეტების ქალბატონი, ცხრიანის მონეტები. ეს კვერთხების მეფე არის საკმაოდ მიმზიდველი მამაკაცი. აი თქვენი დარდი, თქვენი ნერვიულობა სწორედ აი ამით არის გამოწვეული, რომ თქვენ ეჭვიანობთ ამ კვერთხების მეფეზე, ანუ თქვენ საყვარელზე. ну თქვენს მეგობარ მამაკაცზე, რომელიც შეიძლება უყვარდეს სხვა ქალბატონს. ნახეთ, აი ამ ქალბატონს. მაგრამ ნახოთ ახლა, ძალიან ისეთი ინფორმაცია მოდის. აბა ნახოთ, ამათი ურთიერთობა. აი ამათი ურთიერთობა, ნახეთ. აი როგორ დაწყვილდნენ, ხედავთ? დაწყვილდნენ. ესე იგი, თქვენს გვერდით გაჩნდა ეს შეყვარებული მამაკაცი და თქვენ რომ გიყვართ და თქვენ რომ გაქვთ ურთიერთობა აი ამასთან, ამის გვერდით ეს გაჩნდა, ეს ქალბატონი, რომელიც პირდაპირ გვერდით დგას, აი ამის გვერდით. ახლა მე მაინტერესებს პერსპექტივები, პერსპექტივა ამ წყვილებში რა ხდება, რომელი რჩება რომელთან. აბა ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს აი ეს მამაკაცი, რომელიც გიყვართ თქვენ, საით მიდის, რა მიმართულებით? აბა ვნახოთ. ისე ამ მამაკაც მაინც და მაინც არ აინტერესებს ეს ქალბატონი, რო გითხრათ, იმიტომ რომ ზურგით არის შექცეული, ნახეთ, ზურგით. გაჩვენოთ, აი ნახეთ. აი ზურგით არის შექცეული, ნახეთ, აი ამისკენ. ამას არ აინტერესებს ეს. ეს უფრო იყურება თქვენკენ. აბა ვნახოთ. პერსპექტივა აი ამ ორი წყვილის, აი ამის, ამათი პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არა. აქ არა სერიოზული ურთიერთობა, პერსპექტივა. იცით, რაღაცა დონეზე შეიძლება მივიდეს, რაღაც ფლირტის დონეზე, მაგრამ გაჩერდება. Всё, ამის იქით აღარ მიდის. აბა ვნახოთ. გაგრძელება ურთიერთობის. Ну, ара, ჩანს, კი, მოსწონთ ერთმანეთი. მოსწონთ ერთმანეთი, იმიტომ რომ ამოდის აი ამ ქალბატონთან რაღაც ურთიერთ გზნობების გაცვლა. კი ბატონო, ჩანს. მაგრამ აი ნახეთ,
არა, კონფლიქტური, კონფლიქტური ურთიერთობა, კონფლიქტური. აბა ვნახოთ თქვენსა და ამ მამაკაც შორის, ვნახოთ აი ამას შორის, რომელზედაც თქვენ დარდობთ. თქვენსა და ამ მამაკაც შორის, ვნახოთ ახლა რა სიტუაცია იქნება. მიხვდით ხო რა ხდება? მე თვითონ კინაღამ ჩავიხლართე და გავიხლართე ამ ისტორიაში, მაგრამ ამოვიდა ასე. აბა ვნახოთ, ესე იგი თქვენ შორის რა პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ. აქ ამოდის რაღაცა ისეთი არასერიოზული დამოკიდებულება ამ მამაკაცის მხრიდან. ეს მამაკაცი თქვენ გაგვირდებათ, მაგრამ მოსწონხართ. გაგვირდებათ, იმიტომ რომ იცის რომ თქვენ გიყვართ. იცით რა ძალიან ლამაზი წყვილი ხართ, ძალიან შეეფერებით ერთმანეთს, მაგრამ ეს უფრო თამაშს გავს. ეს არ არის, იცით, ის ურთიერთობა, რაც საჭიროა დაოჯახებისთვის. აბა დაოჯახებას როგორ ხედავთ თქვენს დაოჯახებას? თქვენს დაოჯახებას ხედავთ რამ ხელა სირთულეებთან არ დაკავშირებული თქვენი დაოჯახება? აი თქვენ ჩანხართ აქ ფინანსურად, ნუ შეძლებული, მოხერხებული ქალბატონი, მაგრამ აქ ჩანხართ მარტო. აბა ვნახოთ. ვნახოთ. იცით რა, მოდით ახლა თავშევიკავეთ მე ძალიან შორ პროგნოზზე. დანარჩენი თქვენ შეხედეთ, როგორც იქნება, ხო? იმიტომ რომ არ მინდა რომ დაგაპროგრამოთ. ხო, რაღაცა ესეთი გაუთავებელი რომანი, შერიგება, ისევ გაშორება, ისევ შერიგება, ისევ გაშორება. ნუ რაღაცა უფრო რაღაცა ესეთი თამაშია. ორივე თამაშობთ თითქოს, აი ამ ურთიერთობაში. ორივე თამაშობთ. და რაც შეეხება აი ამ პიროვნებას, რომელსაც თქვენ მართლა უყვარხართ. თუმცა ესეც არ არის სერიოზულად აღსაქმელი ეს ურთიერთობაც. ეს არის უფრო შემდგარი პიროვნება, ესე დაახლოებით 40 გადაცილებული. აბა ვნახოთ, ეს პიროვნება თქვენ გელოდებათ. თქვენ გელოდებათ, როდის იფიქრებთ მასზე. თორე ისე თვითონ ნაბიჯს არდგამს. არა, არა, ამასთან არ მოხდება არაფერი. აი ამ პიროვნებასთან არაფერი არ იქნება. უფრო ჩანს აი თქვენზე. აი ამ ორზე ჩანს საუბარი მეორე ვარიანტში. ორივე ფაქტიურად ეს არის კვერთხების დედოფალი და კვერთხების მეფე. გესმით? თქვენ მოიაზრებით ორივე ერთად, ერთმანეთის პირისპირ. თქვენ გიყვართ ეს მამაკაცი, ეს მამაკაციც გულგრილი არ არის თქვენს მიმართ, მაგრამ მას უფრო შეუძლია რომ გაგცვალოთ სხვაზე და ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა მოიქცეთ აი ასეთი ტიპის მამაკაცთან. მოგეთ რთული ურთიერთობა ჩანს და რაღაცნაირად ვითარდება. კიდევ ითხოვდა, იცით და რო ითხოვდა რაღაც იმებს, რა ქვია, არკანების ამოღებას, გაუთავებლად რაღაცა ინფორმაცია მოდიოდა მეორე ვარიანტისთვის. Ну, ვისაც ახლა დაინტერესდება ეს ინფორმაცია, გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი, არ არის პრობლემა. გავშალოთ, მომწერეთ რომელიმე აპლიკაციით, ვიდეოს არის დაგირეკავთ და გავშალოთ. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ შეკითხვებზე პასუხებით იქნებით თქვენ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ესე იგი, თქვენს წინაშე იყო ეს ორი დასტა, ტარო რაიდერი. ამითი ქალბატონის ამბები გავიგეთ პროგნოზი, ამითი კი მამაკაცის. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია განთავსებული, სადაც არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერი. 599 577 343. აგრეთვე ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეო ზარის საშუალებით. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი.
ასეთნაირად მინდა დროებით დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატება, ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.